გილოცავთ ახალ წელს. ახალი წელია, ახალი იმედით, ახალი მადლით და ახალი სიკეთით. ახალ წელს შევხვდებით სულ სხვა ენერგიით და ისევ ახლიდან ახლები ვიქნებით. ახალი წელია, ცა ისევ განათდა. ფერვექს უყურებთ შორიდან იმედით. ჩვენს გულებს ანათებს ისევ ემოცია და ისევ ბავშვურად გულებში ვინთებით. ახალი წელია, გვახარებს ცხოვრება. იმედებს ახლიდან მოუყრით სათავებს. კვლავ სასმის ავიღებთ და დავილოცებთ. ვუსურებთ ახლობლებს ღიმილს და სიკეთეს. ახალი წელია, ახლიდან დავიწყებთ. სიყვარულს კვლავ ამ წლის ჩირაღნა დავიდეთ. ახალ წელს სიყვარულს სიკეთეს დავიტევთ და თითქოს ცხოვრებას ახლიდან დავიწყებთ. გილოცავთ ახალ წელს, ვწყალობდეს უფად. სიყვარულს, სიკეთეს, სიმრავლეს გისურვებთ. სულ ყველა სიკეთე ოჯახში გვსტუმრობდეს. ცხოვრება მიზნებით აენთოს გისურვებთ. ახალი წელია, გარემო გვახარებს. ვივიწყებთ დამღლელს და ახალში ვაბიჯებთ. ჩვენს ადამიანებს სიყვარულს ვუსურვებთ და თითქოს ცხოვრებას ახლიდან ვაბიჯებთ. მობრძან და მეკვლე და დაგულოცა ისწევე. სიკეთე გვისურვა მან წრფელი თვალებით. დოვლათი, ბარაქა, სითბო და ალერსი. კვლავ შემოგვახვია სიტყვით ან ლექსებით. ისმის ჟრიამული, სამყაროზე იმობს, გარემო გვილოცავს, სიყვარულს გვაუწყებს. მეც მოვალ თქვენთან და შორიდან დაგლოცავ. სიყვარულს, სიკეთეს, სიმრავლეს გისურვებ. ქონოდეს წინსვლა და ქონოდეს სილაღე. ვიცხოვროთ, ვილაპოთ, ერთად წინ ვიაროთ. ყველა სურვილი გულით რაც ვინატროთ, უფლის მეგზურობით კვლავაც ავისრულოთ. ცხოვრება გრძელდება, ხოლ კვლავ გათენდება. სიახლის განცდა კვლავ გულში აენთება. ვიბრძოლოთ ამაყად ჩვენი მომავლისთვის. გილოცავთ გულით და ანთებულ თვალებით. გისურვებთ, ქონოდეთ, რაც გულით ინატროთ. გისურვებთ ეს წელი სიკეთით იაროთ. გისურვებთ სასმისით, რაც კი დაგელიოთ. ყველა სადღე გრძელო, მეკვლედ დაგეწიოთ. სურს ისე ვიცხოვრობ, მე რომ ვიამაყე. სურს რომ საქართველო ისევე განათდეს. სურს ამ სამყაროში სიკეთე აენთოს. ბოროტი გაქრეს ან სულ დაპატარავდეს. მინდა რომ მიზნისკენ ვიარო უდრეკად. მინდა რომ სიყვარულს სიკეთით ვლახავდე. მინდა სასწაულის ბავშვივით გჯეროდეს და ეს მოლოდინი ჩვენ გვიმართლდებოდეს. თუ იცი რა გინდა, წელს სანტა გაჩუქებს. გჯეროდეს არსებობს ოცნება შენშია. და რა ჩავიფიქროთ, ჩვენ წფელი გულები ღმერთმა უკლები ყველა აგვისრულოს. გილოცავთ ახალ წელს, ახალს ბევრს ვერ გეტყვით. გილოცავთ ახალ წელს სამყაროს ფერებით. გილოცავთ ახალ წელს მთელი წრფელი გულით. სიკეთეს, სიყვარულს, ბარაქას გისურვებთ. ეს ის წელია, ჯერ რომ არ ყოფილა და იყოს ისეთი, ჯერ რომ არ გქონია. სურს ის ყოფილიყოს ისეთი ლამაზი. მისთვის მიგვებაცოს სულ ყველა წელიწად.